გამარჯობათ მეგობრებო. გამარჯობათ მეგობრებო. ჩვენი საეჯო კაცი რომელიც წამყვანი იყო დროებით ცუდად გახდა. წამიდა და წამიჯდება მეც საგუში ბევრი მუშავე. ეხა ჩვენ თან სტუდიაში მოასტუმრად საეჯო კაცი. მორჩა ადამიანების დრო ძაღლებმა უნდა დავიფხროთ. აგეთ დავიყურები ცოტა დავბედი. საით უნდა ვიყურო. ბეწვები რომ შეიძლება თვალებზე ბევრად კარგად დავინახავდი. სტუდიუს საეჯო კაცო მომბძანდი. ო, ჩემო ძმაო! რა ხდება? ბონი, როგორ ახარ? არა, ფშავს. სუნაცხები როგორ ახარ, ჩემო? ლაშუბი. როგორ ახარ, ჩიკა? მიმიწი. წამები მინდა შემთავს გიფციპი და დავიწყოთ ამ ჟურჟოლიანი შოუ. ხო არის, არა ბევრად კაი ტიპები ვარ. ფუცი, ფუცი. დღეს ბონი წაიყვანს ვიფირეს, როგორც თოდით ძმებოდა დებოდა. დღეიდან უკვე ძაღლებო. იდენ აწყენია, ქობულეცვენ ნაწყენია. რა ვქნა, არან ქონდა ადგილი ძმა. რანაირი ჩაუმიყვანე. მაშინ მიგეც 5 ლარი ჩამოდით კი ჩა. მე რანაირი წამიყვანე. ვიცა მოგიყვანე. არიყო ადგილი. მიგწყინს ყველაფერი, რა გჭირს ბიჭო. დღეიდან დებო ძმებოდა ძაღლებო. ძაღლებსაც მიუმართავთ. დაგვა სპონსორით. ენა გაუშავდა ცუდათ არის. დღეს როგორც მიხვით ძაღლის საჭმელები. რატომაც არა, განვიხილოთ ძაღლის საჭმელი. რა საჭმელენ ჩვენ 4 ფეხა, ზოგი 3 ფეხა და ზოგი 2 ფეხა ცხოველებს. ქათამი ხო ცხოველია? ცხოველია ძმა, შენ აგინახავს გამწარებული ქათამი და ებს აკეთებს. ამათ მომითხეს არაფერი მოგივაო, ჭამენო, თან იცინიან, უკან ზიან და იცინიან და მე არ ვიცი ძმაო, რამდენ გინდა? ოცან შეჭამე ჯერ. ჭამე. არ მოიწვა. დაწნები ხარ უნდა ჭამო? ძმებო და დებო, ეხა ჩვენ ხო რანაირი არის ძიტამო. ესე იგი, პირველი ძაღლები საჭმელი ედვენსი, აი მოთე დოგითია. ლოკეიშენ მოთერ ფაფელს. იმის გემოაკ. ძაღლი საჭმელისა. ა დაიწყო. ძაღმა ჭამა დაიწყო. იმის გემო აქვს რა, აი ხრუხუნების გემო აქვს. ოღონდ რაღაცნაირი ხრუხუნების, აი აჩიკო, ვიფირე თუ საჭმელა. 100% ნატურალ. ესლი დიგლისტიბლე. აქვს სხვა ძაღლია ხატია. ეს არა. დუგ დუგ. ჭამიზო სხვა მიკვენ. თევზია. დუნო სალმონ. აა სალმონი. აი მურთული მაქვს ახლა ამ თევზზე. ო ო, წავედი, დაბა ამოიხედე. იქნება აღარა ვარ თაკ. მე მგონი რომ მეილი უნდა დავწერო. მუნჭა. აა, რა მომიგდე ფიყავ? და პირით უნდა დაიჭირო შეჩემა. რა, რა ხილიბითი ჭე. ბონი, აა, თევზი, აჩის არ მოეწონა. ორაგული აბა? აა, ხიჟირა რა შავი. რა ორაგული შეჩემა, რა რას გაჭმევენ? იყო ეს ორაგულის გემოთ მოგეჭვენა. რა გჭირს? არა, იმასაც არა. აუ სალმონიაო, ანუ სალმო ის არის დაავადება საერთოდ, სალმონი ხო რაღაც დაავადება. აჰა, ანუ ძაღლის ცხოვრება, თუ ცხოვრება სამი თვე ალბათ რომ მივხვდე ეს რომ გემრიელია რა. გემრიელად კი გამოიყურება რაღაც ლუთთან მისაყოლებელი შეხედებივით, მაგრამ საერთო ჯამში ის არის ცუდი გემო ანუ ძა. ეს როგორც თუ ძვირიანი საკვები არის რა, ანუ იაფიანი არ არის ხა ეს. ჩემი საყვარელი ძვლები. აა ესა. ეს არის ძაღლის გასართობი ძვლები. ბონი ბონი. აა, გინდა? არა, თუ იმაშვიე, აჰა. აქედან უწიე თავი, ხაშურელი ხარ, მოდია. უწიე თავი აქედან. იცი ხაშურელი აქა. და დანა დაჭათ იქა მე მგონი. კრიშაში და ძროხა იქა იყვანეს და იქ დაკლეს. სამწუხაროდ ზაღლი გავიდა, იმიტომ რომ აგვი ხეფასები ძმაო. რა გამოგეთო? ჩვენი სპონსორია ვიაჟერი და აი პლუსი. ძმებო, ბოშა მახარა და ბოშა აჩი. მომთაბარე ტომები, ახალი მომთაბარე ტომები ვართ. არა გქო ფისი. ისე ვოიაჟერმა გამომიყო ერთი კედელი. ხერ რატომ იქნება? გონიო რაღაც მეუნეო შეჩემა, ზახტე ზახტე. მე ხო ხიდა უკვე. რამდენი ზაღლის საჭმელი საჭმელი და ხერ და იქნება გიჟვით. ხიზა ბძონიო გადამიგდო გავყვე. აბა წავართ ერთი წუთი. აი მომენტს აი. გეუნები. ახე. დაძრეული მაქვს შეჩემა. მე რომ ნელაი. მელაი
გიხსნა დაწერილი ხა. ასე ძაღლის საჭმელი ბევრია ჭამოთ, თორე გამოძაღლდებით. ბონიანზე შემოგვიერთდება თავისუფალი წამყვანი, როცა უნდა შემოგვიერთდება, როცა უნდა გავაყალიბო. ზიარა კიდია, მე ვიკითხო, აქ უნდა ვიზდედა. რა სუპერ გმირია? ძმებო, ძაღლებში ბონიარი რობინი, აი წავიდა ისევ და ადამიანებში მე ვარ ნასკმენი. ახალი მოუდი ჩამოვიდა, წითელი ნასკმენი, სანამ თვალი სანამ მოიჩიჩქა. ნასკმენი, წითელი ნასკები გამოვიდა. ამას აქ ცოცხალი ქათმის გავა, მართლა. ვისაც ქათმისთვის გიკოცნიათ და ზედმეტობაში გადაგსვლიათ. ძაღლის საჭმელი, ესე ხო შორს ქვეყანაფული დღეს. საკაიფოთ. თუ როში ხედავ ნახე როგორი ბილია, გემატოგენს გავსრჩემა და ო. ძიჭა. და როგორი ბილია? არა ძალიან კაია შეჩემა. იმენა გემრიელი. იმენა გემრიელი, ახლა. ხუი. ქაფნის ხოჭა. იმენა გემრიელი. ყოლა დაკ. სამბილია. ძმებო, ეს ეგზლეთ საღამოთ მეგობრებთან და იყიდოთ. რეკომენდაციას უწევ. ქაფნის ჭხირები, ჭხირები არის ბალიშები, ქაფნის ბალიშები. ამას ცოტა კეჩუპი, ცოტა ისა ძალიან გემრიელი. კარგი ვიდეცოდეთ, განაცხადეთ. ა. ამის დედასაც შევე. ეს არის კარგები, აქეთ. კარგი არის ეს. რა ხრაშული. ა. ცუდი გემოქმედა, მაგრამ იჭმევა რა. მიმართავ ზოო მაღაზიებს. ო, ბევრი სნეკები. ეს ის არის ჟელიბონები. ადამიანებისთვის რა ჟელიბონიც არის, ეს არის ესა. ყუთში. რა, გინდა? აი ეს ჭამა. თუ ამას იმენამ წერეს გემოქმ მართლა. ამას არ შეჭამ ზემო, აშის გული არია, მართლა. გიდია. ვახჩი. ისა. მომი ხაშლამაშ და აქ ჩამაყოფინე, შვილი ვიყო, ცხიმი უნდა ავიწო. აღარასდროს აღავიწყო ხაშლამას არ შეჭამ ცხიმი. სადღაც ჩაკაფუსი ჩამაყოფინე, ყველა არ გამაფამფალებინე რამე ხორცში, არ მინდა. ბავშვი იხურება, საერთო კაცი იხურება. ძემ კიდე არც ეგეთი ფული მინდა. არაფერი არ მინდა ეს დედაცემო. წავედი ჩემი მართლაც უნდა დავაჟე ჩემა. აუ, ხო გეუბნები. გამიღა ყეფა დაგვიწყო თუ რა ფეხზე მოგაფსა შეჩემა თუ რა გაგი ჩინჩო. აი, ხები დამეცხო შეჩემა, გეუბნები და. შემდეგ რიჩაგოები, ჯეკი ჩანის რიჩაგოები. რაც იყო დარჩენილი გამოგზავნეს საქართველოში, თვითონ ძაღლების საჭმელია. აა, ნახევარ შემოძმაო. არა, მართლა ხიზგე, აი ჩოლებრივი ხიზგე მოა, ხარ ვიცი, საჭმელი, მაგრამ ეს არის ქათმის ჭხილები, როგორც ვიცი, ოღონდ დიდი რაოდენობის რა, დიდი ძაღლებისთვის არის. მოიტავა, სიხო რა მაგარად. დაძმია. ხა. კარგი გათმოვაგდე, შენი. სავით ბევრი საჭმელი. აა, შიგნიდან უნდა ჩავხდიო? ესე ფული იყრებოდა ის მო ჩვენი ჯიბეებიდან. ბიჭო, ეს ის არის, იგივე გემო, ხომ დიდია. ამის გემო. აა, და ჭამე შეჭმა და გაიგე. ნიჭო, შეჭამ რა, გაჭირება შეჭამ. გამომივიდა ძმაო. 2000 ამდენი 13 წელში იმენა ციხიდან ციხეში ჩამკეტეს, ციხიდან გავიქეცი და რო არავის არ ვეცნე, ძაღლების თავშესაფაში შევარდი და ყეფა დავიწყე. ამას ჭამდიან 3 წელი იქ ვიყავდი ძმაო, ძაღლი მეგონი იმენა, ისე პროფესიონალად ვასრულებდი, სამ დაჟე მილიცია რო მოვიდა ის კინოებში როგორც არის ფანას ანათებდა, ეს ძაღლებს რო მიანათა მეც იქვიდექი და ეს წონად დაუღრენ და იმდენად პროფესიონალად დაუღრენ, რომ ძაღლები აითესნენ ძმაო. სამწელი ამაზე ვიჯექი ძალიან კაიც მო. ამას ადუღებულ წყალში ჩავარდე, ჩავალბე ცოტა ხანი კარტოფილის ზევიდან, ცოტა ორაგული, აი ეს ამას გეორი, ეს მოაყარე ცოტა ორაგული და მწვანელი. და დღეისთვის ბოლო საჭმელი, რომელიც არ მინდოდა რომ მოსულიყო და მეგონა რომ ბონი ბოლომდე შეჭამდა და ჩემს საფეს დატოვებდა, მაგრამ ძაღლს გამიწყე. ე, მალოდე ძმაო. ესეც საკაიფოდ ოთუს ბირიღის. სანამ ამ დედაფონ ტუშონკაზე. აა ეხა დავიწყებ ამის ჩამას. დრი პროჯული ხოდები. სარეკლამო ძმებო.
ჭანდაბა გამეხონა უმეწერა. არ გაქვს თანხა ამერიკული ძვირიანი პროდუქციისთვის, მაშინ შეიძინე ჩინური ხლამი. Forza Express-ი გამოიწერა რაც გინდა ჩინეთიდან და ყველაზე სწრაფად ჩვენ მოგიტანთ ადგილზე. დურურუდუ. ეხა ბონი? ალბათ. მე ამის წამილი არა ვარ. ესეთი დაგავორია. ამას თუ შენ ბოლომდე გაჭმევ, მე აღარაფერს ჭამა აღარ მომიწევს. ჭამე ეხა დიდი გოგო უნდა გაიზარდო და დიდი რაღაცეები უნდა აკეთო იქ შენ. და ესე დასუსტებული აბარა ასე ჭამ, ბებო გენაცვალოს. მოდი, ეხა მოდი ეს ბონოს გაგე, ბონი, უნდა შეჭამო. ბონი გაჩედი, უნდა შეჭამო მეთქი. ზაღთფრინავი მოვიდა, ზაღთფრინავი, ბონი, ო. ნახე ისო გარეთ გამექცა. ბავშვებთან სათავეში. დაი, მივმართავ ბებიებს. მივხვდი ეხა რასაც გძობ, შვილი შვილები რა ჭამენ. ბონი მოდი აქ, შეჭამე და ჩადი ისე ზაღლებთან ითამაშე. უცე ისტორიას მოყვები. კონცლაგერში მუშაობდი რა და ხორცისაკები მანქანა მოვიპარე. გერმანიაში უნდა წავიღო. ხორცისაკები მანქანა მოვიპარე და გზაში დაგვეკოქა შემთხვევით რა. და ძმაკაც ზევიდან ვისაც ეწილა, ის ჩამივარდა შიგნით და პატარა ტრუბკა იყო. და იქიდან რაღაცა ხორცი მოდიოდა და მაშინ მაგრაქშიოდა. და ეს ხორცი ჭამე რა. მაგის გემო აქვს, მაო. თუ შოკის გემო აქვს, შეჩემო. იმასაც შემთხვევაცა თუ შოკის გემო ყოდა. ეხა გამახსენე. რამე თუ შოტაა ეს ხაჭო. ვა. გალუცინო გენი საჭმელია, მე მგონი შეჭება. დაღარბები დაჭერა. აი. ისო ყალობაში გავიჩიტე შეჭება, მე მგონი. აა. ბონი რატო აქ დიდი? მაგალ აეცუცე, ხა და აეთრია. რა ვიეთი ძაღლის საჭმელი შეჭამა და ყლეურად დაეცი, ბიჭო. ამ ხელა კაცი ხა, ცოტა ხომ უნდა გაგაჩნდეს რაღაცა კაცური მოწწევები და კაცური ისინი. სილა და რიტმი, დიჯეი და გიტო. დავიძიჩი. დავიძიჩი. ადიქ ძმაო, მაგაც ჭამთ და იცხოვება ძაღლები. ეხა ხომ მიხვდით რა ვიცნობთ. დაიცხოვება გაყევართ, რაღაცაზე მიგობსმევინოთ, მე აყევართ მაგრა და სახში ვივართ. დაიმახსოვე და ეს მესჯი გაგზავნე ხახსანი. ნუ გვითხავთ ეს დედაბოთხნული. მარტო მოფსმა არ ყოფნის თამაში გვინდა და საერთოდ გააჯი ჩემი სამყაროდან შენაბუზარო. ეხა ბონი მაჯვავდა. ბონი, მოდი ჩაგეხუტ ძმაო. ბონი. ზამეებადებო მოგმართავ. 15 სექტემბერს მოხდება ბომბა. ქვეყანაში მოხდება სასწაული, ჩემი დაბადების დღე. 15-ში კი 14-ში. 14 სექტემბერს იქნება ჩემი დაბადების დღე. მივმართავ ავტოკომპანიებს. ავტოკომპანიებმა ფული შეკრიბეთ და ერთი მინივენი უკან 4 სკამს. ჩვენები ხვამატებენ ხოლმე მძღოლები. ერთი 20 სკამს ხვამატებენ. მე პირიქით ხსნი და სამონტაჟო უნდა გავაკეთო მანქანაში. ჩემი ბავშვების ოცნება უნდა ავიხდინო. მანქანა მინდა სადაც ჩემი იქნება უკან სკამს ჩავხდი და ამ ვიდეოს 1000 წუთიანებად გაჩვენებთ ხოლმე როგორ კეთდება ეს მანქანა სამონტაჟოდ. დედა საერთოდ მაქა და ჩვენ არჩევნებზე ვივლით ხალხთან და გადაცემებს შევწერთ. შემოხაზეთ ნომერი 753. იმიტომ რომ ჩვენ ყიდია დახმარება ხალხისა. მაგითი მოდი შეჭემა არჩევნები. მაგითი იგებენ შეჭემა. ან ხალხსაც უფრო ყლეს რომ მე საკაიფო წამოახმები. ხალხთან ჩავალთა მეთქვით რომ ძმებო თქვენ აქ აგიშერებთ თითო კაც გექნებათ მილიონი. ესე მეთქვით ყლეს იგებია. ყველას გექნებათ 10 კილო ოქრო დაგირიგდებათ არჩევნებში თუ მოვიგეთ და თქვენგან არაფერი არ გინდა იგულავეთ. არა. წლოვანებაზე ყო 10 წელზე 10 კილო ოქრო, ანუ 100 წლის ბებიები 14 დიდხანს, იმიტომ რომ 100 კილო ოქრო გეკუთვნით თითოს. საკაიფო ძმაო. ამ განაცემის მე თუ გადავრჩი, არ ვიცი გადავრჩები თუ არა, მართლა. აქვს დაჭამი. განაცემის შეჭამა რომ გავაკეთოთ. ძაღლი საჭმელია საშენება. არ ვიცი, ძაღლი მართლა როცა გავხდები, ო ესენი კაია ჯანდაბას, მაგრამ იმენაც ანუ პროსტა ვერ შეჭამ, შეჭამა ყოველდღიურად რთულია. ძმებო, სხვები რო კონტრდებიან, სხვა სატურისტულ კომპანიები, ვოიაჟით ფართოვდება. აგენ ამ გაფართოებაში ვართ ახლა ჩვენც, რა. ხვდებით ანუ რეკლამა როგორ მუშაობს? მივმართავ კომპანიებს. გინდა გაფართოება? რა პრობლემაა? დახარჯე იმის ნახევარი, რაც ღირხართ და ჩვენ გაფართოვდებით. აი დღეს ის რო იყო. აშენდნენ, ძმაო, იმ დღეს მიდეკავდა ეს კამერის გარეთ ვიტყვი. იმ დღეს ამერიკა ჩვენმა რეკლამება ყველამ ერთად ამერიკა ვისთან რეკლამები ქონდა და ავშედითო დავითიჩო ეს საქენიო. არაფერი ეს არ ჩასვა რა ხო იცი არ მიყვარს ხოლმე. ბოდიში არ ვიცი დაურეკია შეჩემა. აუ უცხო ნომერია.
დიაგნოზით გამარჯობა. ვისი ლაბორატორიიდან ჯეს? აა, ლუგარი მეგონა. ოკეი, კი. ამიტომ ლუგარსაც უნდა დაერეკა. რას იდით რომ შეგახსენე? კენიქსური სანტროლკო. აა, so yes, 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 okay. Okay. აი ხა პიგაპერეთში გვირეკავს, ეხ გადაცემას წეს და თუ დნებას დამთავ გამოვიყენეთ ამ პიგაპერ გადაცემაში ამ საუბარს. ეხა წერ თან გადაცემას. ხო. და შენი საუბარი ავტომატურად იწერება, ანუ კი არ მინდა იწერება. Okay. Okay. Okay, dismissed. Okay, მოკლედ რა შეგვიძლია? Oh, come on now. ეს ისაც მასა. აუ, გავიგეთ რომ ინგლისურს ამდენ ინგლისური არა, საჭირო მე არ ვიცი. Okay, come on. Okay. Мани, იცით ეგ სიტყვა თვითონ. ხო, და მოკლედ კიდები რა განმარტივად ეკითხა, აი ბუნებრივი დანაკლი დანაკლი. ხო, რა თქმა უნდა. ფული გააქვთ? ხები გთავაზობენ ხოლმე რომ ინგლისურს გასწავლეთ და არ მინდა. არა, არ გასწავლეთ. Okay. და ეს უკვე ანუ პასტი რეკლამა გამონდეს. ეხა უბრალოდ უნდა ახსენო გარკვევით რა კომპანია და всё რეკლამა ან მართლა. ანუ უკვე რეკლამა ვიცდე მაგიტო გიხევი ჩეის ლაბორატორიდან კიდე კავს ამიტომ შეებ. სოი. ანგარიში გამიგზავნე და უკვე უნდა გაგავიერეთ, ხო? ეგრე გამოდის, ო პირველ რაღაცაში უკვე მოხდი. Okay. ამ ნომერს ჩავიწერ. შენი სახელი რო შემახსენო კიდევ ერთხელ? J. J. J შენი სახელია თუ კომპანიისა? აუ მაგრამ ახლა ვაფშე დავიდე. არა, არ დაიბნი, არ შეიძლება და შეიძლება ლაბორატორიაში კომპანია. აა, უბრალოდ ბოსი შენა, ხარტო? ეგრე გეთქვა რა. შეიძლება ლაბორატორია. ხო, რაღაც არის, რაღაც თამუნას მაღაზია სწავლი. თამუნას მაღაზია სპონში, თვითონ თამუნა რო არის უბრალოდ. სო, იასნა. ოკეი, კაი, დეტალებზე გავიაროთ, შეგეხმაურებით და დავილაპარაკოთ. ძმეო, ეს თუ დადგმული ყოფილიყო, ბოსის შვილი ვიყო. ამ წამ სპონსორმა დარეკა. შემდეგში თუ ნახეთ რომ ეს ამათი რეკლამა იყო, ესე იგი ფული ავწოვეთ. ხოდა, დაბადების დღეზე რა გეხვიწე? აი კავკასის ავტოიმპორტმა დამეკოს და მითხას რომ მახა შენ დაბადების დღეზე გაჩუქეთ ის ხოლო მანქანა. ზვირი არ შეიძლება თან, აი 3000-4000 დოლარი ეგ დავთქვი. ასევე მიმართავს სამშენებლო კომპანიებს სახლისთვის მინდა ბლოკი. გამარჯობა, მოშად ბლოკი მინდა მეორე საათში თამაშიო. ბლოკი მოჯვით. არა, არა, ბლოკი არ მო. გაგიჭირდებათ. 20-იანი ბლოკის მოჯმა გაგიჭირდებათ. რამდენად ბლოკი რომ მომცეთ, აი რომ დამირეკავთ გეტყვით რამდენი მინდა და იქ მეორე საათში მაგაშები. მიმართა კომპანიას. დომინოში მომინო, დავადე თომინო, გორგია ჯორჯია, ეგეც დავადე თორგია, რა პრობლემა? ყველაფერს გამომერთა რომ დავადოთ. თუ გიდათ რომ თქვენ არ დავადოთ არაფერი, მაშინ ჩვენთან მოიტანეთ ბლოკები. და ისან ჩვენ მოვიდან ჯანდაბას იქ ვიმე გაზეთ ტაქსი დადოთ და ჩვენ წამოვიღეთ. მივართავ გაზეთ კომპანიებს ბლოკია წამოსაღები. დიდი რაოდენობის ბლოკია წამოსაღები. მივართავ ამ კომპანიებს რომ ბლოკი წამოაღებინათ. მივართავ მუშებს ტაქსიდან გადმოსადენია ბლოკი ჩვენს დაყრამდე. და ასევე მივართავ სარემონტო კომპანიებს ესენი რომ დააწყობენ ამ დედამოწყობილ ბლოკს ჩვენთან. მე მოდით გამგაჯველებს ვიმართავთ და ჩემთან იქნება ასაგაჯი და ამგაჯოთ, ძმებო, ერთად ვიგაჯავოთ, მივმართავ გაჯველებს, დავიწყოთ გაჯავობა, ქართველები ერთმანეთს თვალ გამგაჯეთ, აბა ვინ უცხოელი გამგაჯავს, ძმაო, ვიწყეთ გაჯავობას. დღეს იმ კაცს მინდა მარლო მოუხადო, მანქანა რო თურთე უკრიდან და დავითი ჯიგიცანიო და წავიდა თავის გზაზე. ბოდიში ძმაო, რა გამაკეთო? დამიტოლმზე, იმან დაგვიტოლმზა და მოხდა, გაგვიქცა ისე არ დაატოლმზა. ტიბა, ჩვენ ხომ მოგვარდით ძმაო, მაგრამ ვიღაც ხალი მაგიან და კიდე იმ კაცს ვიმართავ, შენი დედა რო შემაგინე მაგის გამო შე მოვში თქვენი რამე ხო არ გაცათქმელი კიდე ესე იგი ძმებო მაისურებზე ალბათ შევშევდით ძმაკაცების მაისურებზე მათ შეგეს სტიკლაბი Facebook-ზე არის სტიკლაბი ჩაწერთ სტიკლაბი და იმათ მიწერთ მაისურებზე ისინი აყომარებენ ყველაფერს ნასკებზე ალტესტოქსში დიდ მაღაზიებშია პატარებში არ შედიოდა ხია ხო იცი ძმო ეხ ნაზიას ბუტკაში მე ვეში ვარ ძმო ვერ დაკვირები ჩვენ ნასკებს ჩალიცოთ საზღვრები გახსენეთ კიდე ერთხელ მოგიწოდეთ ოია ჯეს так საჩუკარი ნაჩუკარი და ვერ აქვს მე ყუთსა იმიტომ რომ საზღვრებია დაკეტილი ყუთი რომ გავხსნათ უნდა გაიხსნას საზღვრები ეი რა თქმა უნდა ყუთი ხომ გაიხსნას საზღვრები უნდა გაიხსნას დაფიქრდი ძალიან ჭკვიანი ვარ მე დედამთყვი ხანდახა მე თვითონაც მიყვი შენ დავიწყე ყელში ამოვიდა მე 32 დეკემბერს ოკრიბაში
იგეგმება საშინელი აქცია, დამტრგუნველი აქცია. ანუ ის იქნება 32 აგვისტოს იგეგმება, გადმოვიტანეთ ზემო. წინ მადაგასკარისკენ დიდი ლოზუნგებით გასხენის საზღვრები, არა გახსენი, გასხენის საზღვრები, შლანგბაუმს ერქვა შლანგბაუმი. რა იყო რომელია? გაიაბდეს ოკრიბას ლობიანები. ყველა აქციას ერთად დავაორგანიზებთ და მოვითხოვთ. ოკრიბას ლობიანებში, ლანდა 80 ლობიანებში, ჩადონ ლობიო. ამას რო ჩადებენ და კარგად გამოუძღებით, მე რო უკვე გამძღავნე, მოვითხოვთ რომ გასხანა საზღვრები და წავიდეთ ჩვენ მეგობარ ზებუნებთან. ზებუნო, ზებუნო, მე თეთან მანდეთ ამოვა. მიყვახა ზებუნო. ზემებო, აი ხარა სიგნალი მომივიდა საზემიანეთის ნასკი. ზნაცით სადღაც ვიღაცას უჭის. მე და რუბინი ეხა წავდა, სერიოზულ ამბებს დავატრიალებთ, უსრს გავავლებთ, განეწარბუროდეთ. რუბინ, მზადა ხარ? ეს გააფრიალე. რუბინ, წავედი. წავედი, რუბინ, ხალხს უჭის. მზადა ხარ, რუბინ, წავედი, ხალხს უჭის. შენ ეხა უნდა წავიდეთ და სერიოზულად წავიდა რუბინი. რუბინ. ანა ძმაო, მე ამ ბიზნესში ჩემო ძმაო, ეს რა თავმეწი მაგას ნიშნავა, ვერ შემაშინე. ამ ბიზნესში ჩემი არ ძაღლი საჭმელი არის ჩემი. თვალებში მიყურე, ხო? ოჟემე, გაგიწურდება ეს რა დადე ტრაგი.